Koronavirüsün strafı gavurcuları bir şeyimde kim telim soplu panik ama oysa medres mogi koybi tura dişes koronavirüsü rogor aktif işmesi organizmşi da rogor evdüz maç çöni immunuri sistema. Virüs evi soruç gupi arsebops. DNA'miz da RNA'miz matareblebi. İsini adamiyane sujede bir şesak zebat soredam genur informasyası genepen. Virüs evi çoğulu bir bakteri bize sakma ot batare bir arayan soredam itom umet esimatkan istana hua elektronun mikroskopis karışı şeuzlebeliyak. Koronavirüsü piriden, çıviriden, antvalebiden sxeul şişeğiz evi şemdeg, pildu epşi gada inatsulebs da genetik urik odis saşualebit ukavşirdeba golcis kompleks, anu im ujret sromelsats sxeul şişasargeblo ujretebis gamravlebis funkciya agisriya. Virüsü yaktes misi genetik uri informaciyi şetsulas da aizulebs masrom mistuis sasargeblo ujretebi atzarmoz, rişemdegats golcis kompleks itzgebs koronavirüsis zarmoebas, anu xteba misi gamravleba. Koronavirüsün gazerdili raodinobis gamo Golgi's kompleksis kdeba da miskan gamosuli milyonobit virüsi ukve sva ujredebis daimpitsrebas iqebs, amrigat virüsis ujredebis raodinoba sxeulshi upro da upro izrdeba. Am dros ar chveni immunuli sistema xteba virusis gulkheldagrepili da is iqebs mastan bzolas tavisi jareskatsebit, iqeba sxeulshi temperaturis momateba, rats immunuli sistemis davalebit xteba, radga rodesats sxeulis temperatura 38 gradus aqzebs, am dros immunuli sistemis jareskatsebi qvelaze strapat და ადგილდებიან, ისინი ლორწოსებნი არიან და ვირუსულ უჯრედებს თანთქავენ, თუმცა ის ახერხებს ამ ჯარისკაცების დაინფიცირებას, რაც კიდევ უფრო მეტ გაუგებრობას და ქაოსს იწვევს სხეულში, იმუნური სისტემა ახლა ვირუსებთან ერთად სხეულში არსებულ სასარგებლო უჯრედებსაც ებრძვის. სხეულში უკვე გამოიჩეკა მილიონობით ახალი კორონავირუსი, იმუნური სისტემა ფაქტიურად ჩამოიშალა და უჯრედებს სხვა გზა აღარ ჩებათ, ისინი გადადიან აპოპტოზურ რეჟიმზე, ანუ იწყებენ საკუთარი თავის განადგურებას, რითიც ლობენ მოკლან ვირუსები, რათა ისინი სხვა უჯრედებში არ გადავიდნენ, თუმცა ყოველივე ამას ეწირება ფილტვებში არსებული მილიონობით უჯრედი, რომელიც ჟანგბადით ამარაგებს სხეულს, სწორედ ამიტომ იწყება ლორწოვანი ან მშრალი ხველა, სუნთქვის უკმარისობა, ქოშინი, კუნთების ან თავის ტკივილი. თუ სხეულის იმუნური სისტემა გაანადგურებს ფილტვების უჯრედების 50%-ს, საჭირო გახდება ინფიცირებულზე ჟანგბადის მიწოდება, ხოლო 60-70%-ზე მეტის განადგურების შემთხვევაში უკვე საჭირო იქნება ინფიცირებულის მართვით სუნთქვაზე გადაყვანა. იმ შემთხვევაში, თუ ვირუსი პირის გავლით ნაწლავებში ან თირკმლებში მოხვდება, იწყება დიარეა, ანუ ხშირი კუჭის მოქმედება. რა თქმა უნდა, ეს სცენარი ყველა ადამიანში სხვადასხვანაირად ვითარდება, რადგანაც იმუნური სისტემა ყველას განსხვავებული აქვს. ბევრი ახერხებს ამ ვირუსის მარტივად გადატანას, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი შემთხვევაც ფატალურად სრულდება. დაინფიცირებულთა 20%-ში ვითარდება პნევმონია, ანუ ფილტვების მწვავე ანთება. უახლესი მონაცემების მიხედვით, კორონავირუსმა მსოფლიოში უკვე 715,000-ზე მეტი ადამიანის დაინფიცირება მოახერხა, ამათგან 150,000-ზე მეტმა შეძლო მისი დამარცხება, ხოლო 33,000-ზე მეტი შემთხვევა სამწუხაროდ ფატალურად დასრულდა. როგორც ვიცით, ჩვენს ქვეყანაში ბოლო მონაცემებით 91 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს და არც ერთი გარდაცვლილი არ ყავს, რის გამოც მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს პროფესიონალ ექიმებს მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისთვის. რაც შეეხება ვირუსისგან თავდაცვას, ყველაზე კარგი მეთოდი სახლში დარჩენა და მასზე თავის არიდებაა, პირადი ჰიგიენის დაცვით და ხელების ხშირი დაბანით ჩვენ შევძლებთ თავიდან ავირიდოთ ვირუსის გავრცელება. ბედნიერ არდადეგებს და ჯანმრთელობას გისურვებთ.